ქართული ოცნების რამდენიმე პოლიტიკური ლიდერი მაჟორიტარ კანდიდატად არ დასახელდება და ისინი საქმიანობას კოალიციის შტაბში დაარძელებენ. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, შტაბს საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ბევრი საერთო პრობლემა აქვს გადასაწყვეტი. მაჟორიტარების სიაში არ იქნებიან დავით სარდანელიძე, დავით და ლევან ბერძენიშვილები. კახა შარტავა, სოზარ სუბარი, ასევე რევას შავიშვილი, დია ცაგარეიშვილი, დავით ზურაბიშვილი, გოგი თოფაძე და მაია ფანჯიკიძე. ეს ხალხი შეიძლება განსაკუთრებულად დასაფასებელიც კი იყვნენ, რამდენადაც პოლიტიკოსს ძალიან ხშირად აქვს ამბიცია მაჟორიტარობის, მათ ეს გვერდზე გადადეს ყველამ და საერთო საქმეს მოემსახურებიან. შეთავსება ისიც იყო მაჟორიტარობის კანდიდატის და შტაბში სერიოზული ფუნქციებიც აიღო, შეუძლებელია ნამდვილად, ამიტომ არჩევანი გაკეთდა შტაბში საქმიანობაზე. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან რთული, მაგრამ მე მზადავარ ამისთვის.